გამარჯობა, მივესალმები ყველა სიმართლის მოყვარულ პიროვნებას. დიდი ხნის წინ, როდესაც ასე თუ ისე ხშირად ვუსმენდი ხოლმე თეოდორე გიგნაძის ვიდეოებს, მახსოვს მისი ვიდეოებიდან ასე თუ ისე არ ვიცი ხშირად ამბობდა ხოლმე თუ რამდენიმეჯერმე უთქვამს მას თავის ვიდეოში პავლე მოციქულის წერილიდან კონტექსტ მოგლეჯილად ერთი ფრაზა, რომელიც ეხება ფინანსურ ან რაღაცა სხვა სახის დახმარებას, ასე ვთქვათ. თეოდორე გიგნაძეს ახასიათებდა ხოლმე პავლე მოციქულის წერილებიდან ამა თუ იმ ფრაზის კონტექსტიდან მოგლეჯვა და სათავისოდ თავის და საბოროტოდ გამოყენება და მსმენელებსაც ამით თვალში ნაცარს აყრიდა იმ მსმენელებს, რომლებსაც იმ დროს ჯერ ბიბლია წაკითხული არ ჰქონდა და თუ არ გადაამოწმებდი იმ დროს თეოდორე გიგნაძის საუბარს, ვერ გაიგებდი ეს კაცი სიმართლეს ამბობდა თუ იტყუებოდა. თეოდორე გიგნაძე თავის ვიდეოებში თუ ვიდეოში, აი რაც მე მახსოვს, ამბობდა ასეთ რამეს პავლე მოციქულის სიტყვებს იყენებდა თუ ჩვენ სულიერი დაგითესეთ, რა დიდი ამბავია რომ თქვენგან ხორციელი მოვიმკათო. ვეძებდი ინტერნეტში მის ამ ვიდეოს, იქნებ სადმე მეპოვნა, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვიპოვე. მაგრამ ვისაც თეოდორე გიგნაძის ვიდეოებისთვის მოგისმენიათ, შეიძლება თქვენს ჩემსავით აი ასე გახსოვდეთ. ესე იგი, თეოდორე გიგნაძე პავლე მოციქულის სიტყვებს იპარავდა, კონტექსტიდან მოგლეჯავდა და უკვე არასწორად იყენებდა თავის და საზიანოდაც და ასევე მსმენელთა საზიანოდაც და ეს ფრაზა არის როდესაც პავლე მოციქული ქალაქ კორინთოში მცხოვრებ ქრისტიანებს წერს, რომ თუკი ჩვენ სულიერი დაგითესეთ, რა დიდი ამბავია რომ თქვენგან ხორციელი მოვიმკათო. და აი ამით ცდილობდა თეოდორე გიგნაძე რომ ეთქვა რომ აი ჩვენ ვქადაგებთ და თქვენ მსმენელებმა აქ უნდა დაგვაფინანსოთო, ხო, ის რაღაცა უნდა დაგვეხმაროთო მატერიალურადო. მოდით ახლა მე თქვენ გაჩვენებთ ბიბლიიდან პავლე მოციქული რას წერს მთლიანობაში კონტექსტი რა არის აი ამისა, თქვენ თვითონაც თვალი მიადევნეთ, არ დაგეზაროთ ბიბლია მოიმარჯვეთ თქვენც, ანაგერ ჩემთან ერთად თვალი მიადევნეთ რაზე არის ლაპარაკი და ზოგადად პავლე მოციქული რას ამბობდა მუშაობაზე. თვითონ პავლე მოციქული თავისი ხელით მუშაობდა და ძალიან ისეთი მკაცრი დარიგება მისცა სხვა ქრისტიანებსაც თავისი თავი მაგალითად დაუდო და თქვა, რომ ვისაც მუშაობა არ სურს, იგი არც უნდა ჭამდესო. და ეს ეხება პავლე მოციქულის ეს მითითება ეხება ყველა ქრისტიანს და მით უმეტეს ცხადია ეს, როდესაც პავლე მოციქულმა თავისი თავი და თავისი საქციელი, როგორც მაგალითი ისე დაგვისახა. ახლა კი თქვენთან ერთად წავიკითხავ პავლე მოციქულის კორინთელთა მიმართ წერილიდან, აი ზუსტად იმ თავს, კორინთელთა მიმართ პირველი წერილის მე-9 თავს. წავიკითხავ, სადაც კონტექსტიდან ძალიან კარგად ჩანს, ზუსტად ჩანს პავლე მოციქული რას ამბობს, რას ეუბნებოდა კორინთელებს და როგორ მოიპარა თეოდორე გიგნაძემ პავლე მოციქულის ეს სიტყვები და როგორ გამოიყენა. მოდით ახლა თქვენც მიადევნეთ თვალი და ჩემთან ერთად წაიკითხეთ. არა ვარ მოციქული, ესე იგი პავლე მოციქული ახლა მიმართავს კორინთოში მცხოვრებ ქრისტიანებს და ამას თავისი კონტექსტიც აქვს, აი არა ვარ მოციქული, ასე რო იწყებს აი ამაზეც ამ თავშივე არის ლაპარაკი და
ასე ამ თავის დაწყება არ გაგიკვირდეთ. არა ვარ მოციქული, არა ვარ თავისუფალი, არ მიხილავს ჩვენი უფალი იესო ქრისტე და არც თქვენ ხართ ჩემი ნაღვაწი უფალში? სხვებისთვის თუ არა ვარ მოციქული, თქვენთვის ხომ მაინც ვარ, რადგანაც ჩემი მოციქულობის ბეჭედი თქვენა ხართ. ესე იგი, როგორც ჩანს, ვიღაცეები იყვნენ იმ დროს, რომლებიც პავლეს მოციქულად არ აღიარებდნენ. და სხვებისთვის თუ არა ვარო მოციქულიო, თქვენთვის ხომ მაინც ვარო, რადგანაც ჩემი მოციქულობის ბეჭედი თქვენა ხართ უფალშიო. აი ჩემი თავის მართლება ჩემი ბრალმდებლების წინაშე. იქნება არა გვაქვს უფლება ჭამისა და სმისა? ნუ თუ უფლება არ გვაქვს მოვიყვანოთ მორწმუნე ცოლი, როგორც სხვა მოციქულებს, უფლის ძმებსა და კეფას? იქნებ მხოლოდ მე და ბარნაბას არ გვაქვს უფლება უქმად ყოფნისა? ვინ, რომელი მეომარი ომობს თავისი ხარჯით? ვინ ჩაყრის ვას და ყურძენს კი არ ჭამს? ვინ მწყემსავს ფარას და ცხრის რძეს კი არ ასვამს? იქნებ კაცთა ჩვევისამებრ მსჯელობ, მაგრამ განა ამასვე არ ამბობს რჯულიც, რადგან მოსეს რჯულში სწერია, ნუ აუკრავ პირს მლეწავ ხარს. ნუ თუ ხარების დარდი აქვს ღმერთს, თუ სწორედ ჩვენზე ამბობს ამას, რადგანაც მხნელი იმედით უნდა ხნავდეს და ლეწვისას მლეწავსაც უნდა ჰქონდეს იმის იმედი, რომ თავის წილს მიიღებს. ხოლო თუ ჩვენ სულიერი სიკეთე დავთესეთ თქვენთვის, განა დიდი ამბავი იქნება, რომ ხორციელი სიკეთე მოვიმკათ თქვენგან. აი ამ ფრაზას, აი ამ წინადადებას იპარავდა ხოლმე თეოდორე გიგნაძე. გავაგრძელოთ აბა. ხოლო თუ ჩვენ სულიერი სიკეთე დავთესეთ თქვენთვის, განა დიდი ამბავი იქნება, რომ ხორციელი სიკეთე მოვიმკათ თქვენგან. თუ სხვებს აქვთ თქვენზე ამის უფლება, განა მით უმეტეს არ გვეკუთვნის ჩვენ, მაგრამ ჩვენ არ გვისარგებლია ამ უფლებით, არამედ დღემდე ვითმენთ ყველაფერს, რათა არაფრით შევაფერხოთ ქრისტეს სახარება. დააკვირდით ამას ჩვენ, არ გვისარგებლიაო ამ უფლებით, რომ თქვენგან მატერიალური სასარგებელი მიგვეღობო. ნუ თუ არიცით, რომ მღვდელმსახურნი ტაძრისგან ჭამენ და საკურთხევლის მსახურნი საკურთხევლისგან იღებენ წილს, დააკვირდით ახლა ამას თქვენ, ვინც ბიბლიას ჯერ ახლა კითხულობთ, ან ჯერ საერთოდ წაკითხული არა გაქვთ, არ გეგონოთ, რომ აქ საუბარი იყოს საპატრიარქოს მღვდლებზე, არა. აქ საუბარი არის იერუსალიმელ მღვდლებზე, რომლებიც მსახურებდნენ იერუსალემის ტაძარში და რომლებიც იყვნენ აარონიანი მღვდლები, მოსეს რჯულით დადგენილი მღვდლები, რომელთა სამსახურიც უფალმა იესომ გააუქმდა. თქვენ არ გეგონოთ ის, რომ თითქოს აქ საუბარი იყოს საპატრიარქოს მღვდლებზე და თეოდორე გიგნაძის მღვდლობაზე, არა. თეოდორე გიგნაძე და მისი კოლეგა მღვდლები უფალ იესო ქრისტეს არ დაუდგენია და ამ განმარტებას იმიტომ ვაკეთებ, რომ შეიძლება რომელიმე სრულიად უცხო ადამიანმა ამ ვიდეოს მოусმინოს, ასე იგი ჩემს ვიდეოს პირველად მოусმინოს და ეგონოს, რომ რაღაცა წინააღმდეგობა არის აქ და აი, აქ ხო არისო, ნათქვამია, რომ მღვდელმსახურნი ტაძრისგან ჭამენო და აგერ თეოდორე გიგნაძეც მღვდელმსახურიაო, ტაძარში მსახურობსო და საკურთხევლიდან ჭამსო და რაღაცა შესაწირავებიდან ვიღაცამ შეიძლება ასე იფიქროს. ამიტომაც განმარტებას ვაკეთებ თქვენთვის, ესე იგი, რომლებმაც შეიძლება ჩემი ვიდეო ახლა ნახოთ პირველად და თქვენ გირჩევთ იმას, რომ მთელი ბიბლია პირველი ფურცლიდან ბოლო ფურცლის ჩათვლით ისწავლოთ, წაიკითხოთ, ისწავლოთ და თვითონ ღმერთი გაგაგებინებთ, რას გვასწავლის იგი იმ ძველი აღთქმის მღვდლობაზეც და ახალ აღთქმაში უკვე უფალმა რა დაადგინა და რას გვიქადაგებს. გავაგრძელებ ახლა წაკითხვას.
ასე უფალმაც უბრძანა სახარების მქადაგებელთ, რომ სახარებით ცხოვრობდნენ, მაგრამ მე არასოდეს მისარგებლია ამით და არც იმიტომ გწერთ, რომ ჩემი კუთვნილი მომაგოთ, რადგანაც სიკვდილი მიჯობს იმას, რომ ვინმემ გამიცუდოს ჩემი სიქადული. აი აქ პავლე მოციქული ერთის მხრივ აპირისპირებს ერთმანეთთან ძველი აღთქმის ტაძრის სამღვდელო სამსახურს სახარების მქადაგებლობასთან, რომ ძველ აღთქმაში დადგენილი იყო მოსეს რჯულით დადგენილი სამღვდელო სარიტუალო სისტემა, რომელიც უფალმა გააუქმა და უკვე ახალ აღთქმაში სახარების მქადაგებლობა არის დადგენილი, რომელიც სახარებაც თავად უფალმა იესომ მოუტანა კაცობრიობას, თავის მოციქულებს უქადაგა, მოციქულებს და სხვა მოწაფეებს და მერე უთხრა, რომ წასულიყვნენ და ადამიანებისთვის, სხვა ადამიანებისთვისაც სახარება ეკადაგათ და ამავე დროს უფალმა იესომ ეს სახარება წერილობით დააწერინა თავის მოციქულებს, რათა ჩვენამდე ღმერთს აი ასე წერილობითი სახით მოეტანა თავისი სახარება, ამიტომაც დღეს იესო ქრისტეს წერილით და წერილიდან ვსწავლობთ ქრისტეს სახარებას და ვინც ირწმუნებს, ის გახდება ქრისტიანი და ის გადარჩება, ვინც ქრისტეს სახარებას ირწმუნებს. გავაგრძელებ, ესე იგი, უფალმაცო უბრძანა სახარების მქადაგებელთ, რომ სახარებით ცხოვრობდნენ, ანუ უბრძანა რას ნიშნავს, რომ როცა ჩვენ ვქადაგებთო და გიქადაგებთო, თქვენ მატერიალურად უნდა დაგვეხმაროთო, მაგრამ მე ამ უფლებით არ მისარგებლიაო. აი ამ უფლებითო. პავლე მოციქული ამბობს ამას და სად პავლე მოციქული და სად თეოდორე გიგნაძე. მაგრამ მე არასოდეს მისარგებლია ამით და არც იმიტომ გწერთ, რომ ჩემი კუთვნილი მომაგოთ, რადგანაც სიკვდილი მიჯობს იმას, რომ ვინმემ გამიცუდოს ჩემი სიქადული. რადგანაც თუ ვახარებ, აქ არასწორად არის დაწერილი, ვაბარებ წერია, უნდა ეწეროს ვახარებ, ერთასოში არის შეცდომა, აპლიკაციის შეცდომა ეს. რადგანაც თუ ვახარებ სახარებასო, ესე იგი, რადგანაც თუ ვახარებ, ვითომ რა მაქვს სასიქადულო, ვინაიდან აუცილებლობით ეს მადევს ვალად და ვაი ჩემს თავს თუ არ ვახარებ. რადგან თუ ნებით ვაკეთებ ამას, საზღაური მაქვს, ხოლო თუ ძალაუნებურად, მხოლოდ ჩემთვის მონდობილ მნეობას ვასრულებ. კი მაგრამ რა ჩემი საზღაური? ის, რომ სახარების ქადაგებისას უსასყიდლოდ ვახარებ ქრისტეს და არ ვსარგებლობ მახარებლის უფლებით. რადგანაც ყველასაგან თავისუფალმა ყველას ვუმონეთავი, რათა უმრავლესნი შემეძინა. იუდეველებთან ვიყავი როგორც იუდეველი, რათა შემეძინა იუდეველნი. რჯულის ქვეშ მყოფთათვის როგორც რჯულის ქვეშ მყოფი, რათა შემეძინა რჯულის ქვეშ მყოფნი. ურჯულოთათვის ურჯულო, თუმცა არა ურჯულო ღვთისა, არამედ რჯულიერი ქრისტესი, რათა შემეძინა ურჯულონი. უძლურთათვის უძლური, რათა შემეძინა უძლურნი. ყველას ყველად ვექმენ, რათა მეხსნა ზოგიერთნი. ხოლო ამას ვასრულებ სახარებისათვის, რათა ვიყო მისი თანაზიარი. ნუ თუ არიცით, რომ ასპარეზობისას ყველანი რბიან, მაგრამ მხოლოდ ერთი მიიღებს ჯილდოს, ისე ირბინეთ, რომ მიიღოთ. აქ ვინმეს არ ეგონოს, რომ ქრისტიანთა შორის მხოლოდ ერთი გადარჩება, არა, აქ შედარებას აკეთებს სხვადასხვა სპორტული შეჯიბრებისას, რომ რბიან და ერთი იღებსო ჯილდოსო და აქ ვინმეს არ ეგონოს, რომ ქრისტიანთა შორის მხოლოდ ერთი გადარჩება, ასე არ არის. ხო. ისე ირბინეთო, აი თქვენцо ირბინეთო, რომ მიიღოთ ჯილდო, ესე იგი. ვინც იღუწვის ყველაფერს ითმეს, ეს სპორტულ ასპარეზობაში ვინც იღუწვისო ყველაფერს
ითმენსო მოღვაწენი იმისათვის, რომ მიიღონ ხრწნადი გვირგვინი, ხოლო ჩვენ კი იმისათვის, რომ დავიმსახუროთ უხრწნელიო. ჩვენ, ესე იგი, ქრისტიანებიო, ვიღწვით იმისათვისო, რომ დავიმსახუროთ უხრწნელი გვირგვინი. ამიტომ ისე როდი გაურბივარ, თითქოს არ ვიცოდე რისთვის და არც მუშტებს ვიქნევ ისე თითქოს ჰაერსა ვცემდე. არამედ ვრთგუნავ და ვიმონებ ჩემს სხეულს, რათა სხვებს რომ ვუქადაგებ, თავად არ ვიყო უღირსი. გასაგებია, ესე იგი, ვინც ყურადღებით ადევნებდა თვალს ან ისმენდა, გასაგებია აქ ის, რომ პავლე მოციქული არ ამბობდა იმას, რომ ჩვენ სულიერი დაგითესეთ, თქვენგან ხორცელი უნდა მოვიმკათ და ეს აუცილებლად უნდა გააკეთოთ. არა, პავლე მოციქული ამბობდა იმას, რომ მართალია, რომ თქვენ სულიერი დაგითესეთ და რა დიდი ამბავია, რომ თქვენგან ხორცელი მოვიმკათ, მაგრამ ჩვენ ამ უფლებით არ გვისარგებლიაო და ამას იმიტომ არ გწერთო, რომ ეს სარგებელი მივიღოთო. ჩვენ არ გვისარგებლიაო აი ამითო და თეოდორე გიგნაძე კონტექსტიდან მოგლეჯილად იპარავდა პავლე მოციქულის სიტყვებს და ისე გვასაღებდა ჩვენ, რომ აი პავლე მოციქული აი თეოდორე გიგნაძეზე საუბრობს, რომ აი თეოდორე გიგნაძეც რომ მქადაგებელია, ჩვენ მას ფული უნდა მივიცეთ ან საჭმელი უნდა მივიცეთ და ჩვენს ხარჯზე უნდა იჯდეს ეს კაცი და მისი ორგანიზაცია. რამდენი მილიონით ფინანსდება საპატრიარქოს ორგანიზაცია და მოსახლეობა მაინც მშიერია და ვერ ცხება მათი მსმენელი მოსახლეობა. მინდა რომ აი ამისი შესაფერისი ადგილი ბიბლიიდან სხვა ადგილიც წავიკითხო, მაგრამ სანამ იმ სხვა ადგილს წავიკითხავ, მანამდე თესალონიკელთა მიმართ მეორე წერილიდან წავიკითხავ ძალიან აი ამ ადგილის პარალელურ სხვა ადგილს და მიადევნეთ თვალი. მაშასე ახლა წავიკითხავ ბიბლიიდან თესალონიკელთა მიმართ მეორე წერილის მესამე თავს. ყურადღებით მოусმინეთ ან თქვენც თვალი მიადევნეთ. მაშ ილოცეთ ძმანო ჩვენთვის, ესე იგი პავლე მოციქული აქ მიმართავდა ქრისტიანებს, ქალაქ თესალონიკეში მცხოვრებ მორწმუნეებს. მაშ ილოცეთ ძმანო ჩვენთვის, რათა სიტყვა ღვთისა განივრცოს და იდიდოს, როგორც თქვენს შორის, რათა გავერიდოთ უწესო და უკეთურ ხალხს, ვინაიდან ყველას როდი აქვს რწმენა, მაგრამ სარწმუნოა უფალი, რომელიც განგამტკიცებთ და დაგიცავთ ბოროტისაგან. ხოლო ჩვენ გენდობით უფალში, რომ ასრულებთ და კვლავაც აღასრულებთ, რასაც გამცნობთ. უფალმა წარმართოს თქვენი გულები ღვთის სიყვარულისა და ქრისტეს მოთმინებისკენ. ჩვენ კი მცნებად გისახავთ ძმანო, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით, რომ განეშოროთ ყველა ძმას უწესოდ მოარულს და არა იმ მოძღვრებისამებრ ჩვენგან რომ მიგიღიათ. რადგანაც თქვენ თვითონ იცით, თუ როგორ უნდა მოგუბაძოთ, ვინაიდან უწესოდ როდი ვიქცეოდით თქვენს შორის. არავის პური გვიჭამია მუქთად, არამედ დღედაღამ შრომობდით, რომ ტვირთად არ დავწოლოდით რომელიმე თქვენგანს. იმიტომ კი არა, რომ ამის უფლება არ გქონდა, არამედ იმიტომ, რომ მისაბაძ ნიმუშად დაგვესახა თქვენთვის თავი. ვინაიდან თქვენთან ყოფნისას ამას გისახავდით მცნებად. ვისაც შრომა არ სურს, მაშინ ნურც ჭამს. აქვე ჩანართის სახით მინდა გითხრათ ასეთი რამ, რომ კომუნისტებმაც, ასე ვთქვათ, მოიპარეს ბიბლიიდან აი ეს ადგილი და საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკის კონსტიტუციაშიც კი არის დაწერილი აი ეს
ადგილი ბიბლიიდან მოპარული, ვისაც შრომა არ სურს, მაშინ ნურთს ჭამს. და საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკის კონსტიტუციაში აი ასე არის დაწერილი, რომ ჩვენო ხელმძღვანელობთ აი ამ პრინციპითო, რომ ვისაც შრომა არ სურს, მაშინ ნურთს ჭამსო. და ეს ბიბლიიდან არის მოპარული, კომუნისტებსაც ჰქონდათ ბიბლიიდან ღვთისაგან მოპარული სიტყვები და იმ დროს ვინც კონსტიტუცია წაიკითხა და ბიბლია წაკითხული არ ქონდა, ვერც გაიგებდა ეს ბიბლიიდან იყო თუ არა მოპარული. არა მხოლოდ საპატრიარქოს ორგანიზაცია და სხვადასხვა რელიგიური ორგანიზაციები იპარავენ ღვთის წერილიდან სხვადასხვა აზრებს, არამედ აგერ კომუნისტებიც იპარავდნენ ღვთის წერილიდან ძალიან კარგ აზრებს და თავისად ასაღებდნენ, შეიძლება მთლად ისე თავისად არ ასაღებდნენ, მაგრამ თავისებურად იყენებდნენ მაინც. გავაგრძელებ წაკითხვას. მაგრამ გვესმის, უყურეთ ჩვენ ეს გამცნეთო, თქვენთან, ვინაიდან თქვენთან ყოფნისას ამას გისახავდით მცნებად, ვისაც შრომა არ სურს, მაშინ ნურთს ჭამს. მაგრამ გვესმის, რომ ზოგიერთი თქვენგანი უწესოდ იქცევა, არაფერს აკეთებს და ფუჭად ფაციფუცობს. ამნაირებს გამცნობთ და შეგაგონებთ ჩვენს უფალი იესო ქრისტეში, რომ მშვიდი შრომით ჭამონ თავიანთი პური. თქვენ კი ძმანო, ნუ მოგბეზრდებათ სიკეთის ქმნა, ხოლო თუ ვინმე არ შეისმენს ამ ჩვენი წერილის სიტყვებს, დაიხსომეთ და ნუღარ გაიკარებთ, რათა შერცხვენილ იქნეს. მაგრამ მტრად კი ნუ მიიჩნევთ, არამედ ძმასავით დაარიგეთ. თვით მშვიდობის უფალმა მოგცეთ მშვიდობა ყველგან და ყოველთვის. უფალი იყოს ყველა თქვენგანთან. მოგითხრა ჩემი პავლეს ხელით, რაც ყველა ჩემი წერილის ნიშანია. მე ასე ვწერ. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი ყველა თქვენგანთან. ამინ. აი ამასაც, ამ ხელწერასაც თეოდორე გიგნაძე იპარავდა და თავისი საუბრების დასასრულს, თუ არ ვცდები, აი დასასრულს ამბობდა ხოლმე, მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს ყველა თქვენთაგანთან. ამინ. აი ამასაც თეოდორე გიგნაძე იპარავდა ხოლმე და წარმოაჩენდა ხოლმე, აი იმას კი არ ამბობდა, რომ ეს ბიბლიაში ესე არის დაწერილი ვარა, აი ასე იპარავდა, რომ რაღაცა ისეთი გამოჩენილიყო თავის მსმენელებში და ასე მსმენელებს გვატყუებდა და მათ შორის მეც ვიყავი, როცა მას იმ დროს ვუსმენდი. ასე რომ, ხო, ეს რაც შეეხება ამას და ეხლა მინდა კიდევ ერთი ადგილი წავიკითხო ესაია წინასწარმეტყველიდან, რომელიც დღეს იმდენად ძალიან თანამედროვეა დღესაც საპატრიარქოს ორგანიზაციის მსმენელებში. უფლის სიტყვები, რომლებიც ესაია წინასწარმეტყველს დააწერინა. ვინაიდან დღეს საქართველოში, ვისაც საპატრიარქოს ორგანიზაცია ყავს დაყენებული თავის ქადაგებლად და ამ დროს უხვი დაფინანსებით აფინანსებს მილიონობით ლარი ერიცხებათ საქართველოს სახელმწიფოს ბიუჯეტიდან საპატრიარქოს ორგანიზაციას და ამავე დროს სხვა დამატებითი შემოსავლებიც აქვთ. თუ ყველა მღვდელს არ აქვს და ყველა ეგრესდებულ მონაზონს არ აქვს, ვიღაცებს აქვთ, ხო ეს. მაგრამ საქართველოს მოსახლეობა ღვთის სიტყვით მაინც ვერ ძღება, იმიტომ რომ ესენი უსმენენ ცრუმ ქადაგებლებს და მე მინდა ეხლა აი ამისი შესადარებლად, რომელიც ძალიან თანამედროვეა დღევანდელობაშიც, წავიკითხო ესაია წინასწარმეტყველის 55 თავი და თქვენც თვალი მიატევნეთ.
მაშასე წავიკითხავ ესაია წინასწარმეტყველის 55 თავს. ჰოი, წყურვალნო, ყველანი წყალთან მიდით და ვერცხლის უქონელნო წადით, იყიდეთ და ჭამეთ. წადით და იყიდეთ უვერცხლოდ და უსასყიდლოდ ღვინო და რძე. რისთვის ხარჯავთ ვერცხს, თუ პურს ვერ შოულობთ, რისთვის შრომობთ თუ ვერ ძღებით? მე მომისმინეთ და შეჭამთ საუკეთესოს, ნოყიერი საკვებით დაიტკბობთ სულს. ყური მომაპყარით და ჩემთან მოდით, მისმინეთ და იცოცხლებს თქვენი სული. დაგიდებთ საუკუნო აღთქმას დავითის მტკიცე სიქველეთა გამო. აჰა, დავსვი ხალხების მოწმედ, ხალხების ბელადად და ბრძანებლად. აჰა, ხალხს, რომელსაც არ იცნობ, მოუწოდებ და ხალხი, რომელიც არ გიცნობს, შენსკენ გამოეშურება უფლის შენი ღმერთის გამო და ისრაელის წმინდის გამო, რადგან მან განგადიდა შენ. ეძებეთ უფალი, როცა შეიძლება მისი პოვნა, მოუხმეთ მას, როცა ახლოს არის იგი. მიატოვოს ბოროტეულმა თავისი გზა და ცოდვილმა კაცმა თავისი ზრახვები. მიაქციოს უფლისკენ და თავისი ზრახვები. მიაქციოს უფლისკენ და ის შეიწყალებს მას და ჩვენი ღმერთისკენ, რადგან მრავალგზის მიმტევებელია. რადგან ჩემი ზრახვები არ არის თქვენი ზრახვები. აი ყურეთ, აქ როგორ ჩანს საუბარი უნდა იყოს ზრახვებზე, რომ ესე იგი ცოდვილმა კაცმა თავისი ზრახვებიო მიატოვოსო და ეს ზრახვებიო მიაქციოსო უფლისაკენო და ის შეიწყალებსო მასო და ჩვენი ღმერთისკენო, რადგან მრავალგზის მიმტევებელიაო. რადგან ჩემი ზრახვები არ არის თქვენი ზრახვები და ჩემი გზები არ არის თქვენი გზები, ამბობს უფალი. რადგან როგორც ცა არის მაღალი მიწაზე, ასევე მაღალია ჩემი გზები თქვენს გზებზე და ჩემი ზრახვები თქვენს ზრახვებზე. რადგან როგორც წვიმა და თოვლი ჩამოდის ციდან და უკან არ ბრუნდება, თუ არ მორწყა მიწა და თუ არ აშობინა და არ აღმოაცენებინა, რომ მისცეს თესლი მთესველს და პური ჭამელს, ასევე იქნება ჩემი სიტყვა, რომელიც გამოდის ჩემი პირიდან. ფუჭად არ დაბრუნდება ჩემთან, თუ არ აღასრულა ჩემი ნება და არ მიაღწია იმას, რისთვისაც მივავლინე. რადგან სიხარულით გახვალთ და მშვიდობით იქნებით ნატარები, მთები და ბორცვები მხიარულ ყიჟინას დასცემენ თქვენს წინაშე და მინდვრის ყველახე ტაშს შემოჰკრავს. ეკლის ადგილზე ალვის ხე ამოვა და ქაცვის ადგილზე მურტი ამოვა და იქნება უფლისათვის სახელად და საუკუნო ნიშნად, რომელიც არ წაიშლება. შეხედეთ, აი აქ უფალი საუბრობს თავის სწავლებაზე, თავის სიტყვაზე და მსმენელებს ეუბნება, რომ რისთვის ხარჯავთო ვერცხლსო თუ პურს ვერ შოულობთო, რისთვის შრომობთო თუ ვერ ძღებითო. აი ახლა ვუყურეთ, დღეს ადამიანები თავის ფულს აძლევენ საპატრიარქოს ორგანიზაციას ან რომელიმე სხვა რელიგიურ ორგანიზაციას, მაგრამ პურს, ესე იგი ღვთის სიტყვას, მაინც ვერ შოულობენ და ვერ ძღებიან. დღეს ხომ საქართველოს მოსახლეობა აფინანსებს საპატრიარქოს ორგანიზაციას, მაგრამ საპატრიარქოს ორგანიზაცია ღვთისმსახური არ არის და ღვთის ნებას არ ასრულებს იგი. სწორი სწავლებით არ კვებავს თავის მსმენელებს. და აი იმ დროსაც ეს პრობლემა იყო და დღესაც არის ეს პრობლემა მრავალ ადამიანში და აი ამიტომაც უფალი ამბობს, რომ მისი სიტყვა უსასყიდლოდ გაიცემა. და ბიბლიაში შედარებული ეს წყალი არის უფლის სიტყვასთან და მწყურვალი არის ის, ვისაც ჯერ უფლის სიტყვა არ მოусმენია და ჰოი, მწყურვალნო, ყველანი წყალთან მიდით, ესე იგი
ყველანი ღვთის სიტყვასთან მიდითო. აქ თვითონ განმარტებაც არის, რომ ეს აი ასე ნიშნავს, რომ აი ეს წყალი ნიშნავს ღვთის სიტყვას, ეს უკვე წავიკითხე, თვითონ ამავე თავში არის მოცემული ეს განმარტება, რომ წყალი ნიშნავს ღვთის სიტყვას და შედარებისთვის, როდესაც ვიტყვი იმას, რომ როდესაც უფალი იესო ესაუბრებოდა ნიკოდემოს წყლისაგან და სულისაგან შობაზე, ნიკოდემოს უნდა სოდნოდა ეს ადგილი, რომ ეს წყალი შედარებული არის ღვთის სიტყვასთან. და ვინც ღვთის სიტყვას არ მოისმენს და აი ასე არ იშვება, ვერ შევა ღმერთის სასუფეველში. ამავე დროს სამარიელ დედაკაც, სამარიელ ქალს, როდესაც უფალი ესაუბრებოდა, იმ დროსაც უფალმა უთხრა, რომ იგი მისცემდა მას ისეთ წყალს, რომელსაც დალევდა და აღარ მოსწყურდებოდა და აქაც საუბარი იყო ღვთის სახარების სიტყვაზე. ხო და აქაც ეს განმარტების სახით მე კიდევ ბიბლიიდან სხვა ადგილებიდან დავამატე, თუმცა თქვენ შეგიძლიათ თვითონ თქვენგანს, ვინც ახლა ისმენთ, არ დაიზაროთ ღვთის წერილი ისწავლოთ, ვისაც გაქვთ ამისი შესაძლებლობა ისწავლოთ პირველი ფურცლიდან ბოლო ფურცლის ჩათვლით ღმერთისგან განისწავლოთ და არ მოусმინოთ და არ ენდოთ სხვადასხვა ისეთ ადამიანებს, ვინც ცდილობს, რომ თქვენ შემოგაჯდეთ კისერზე და თქვენგან იკვებონ მატერიალურად, მაგრამ ისინი ღვთისმსახურები სინამდვილეში არ არიან. ასე რომ ყურები არ ჩამოყაროთ და ღვთის წერილს ჩაეჭიდეთ, ღვთისაგან ისწავლეთ და თვითონ ღმერთი გასწავლით, განგამტკიცებთ და თუ კი მას მოусმენთ, ირწმუნებთ მის სწავლებას, მას დაეყრდნობით, იგი დაგაფუძნებთ და მასთან გამყოფებთ, იგი გაცოცხლებთ და გაცხონებთ მის ზეციურ სასუფეველში, ზეციურ სამეფოში, შეგიყვანთ იგი, ასე რომ ვინმეს არ ეგონოს ის, რომ მე ვაკრიტიკებ სხვადასხვა რელიგიურ ორგანიზაციებს იმის გამო, რომ ადამიანები ჩავყარო უიმედობაში, არა. ეს ჩემი მიზანი არ არის, არამედ ჩემი მიზანი არის ის, რომ ღვთის წერილზე დაყრდნობით გავაკრიტიკო სხვადასხვა ცრუ რელიგიური ორგანიზაციები და მათ მსმენელებს, ადამიანებს მივაწვდო ინფორმაცია, რომ ღვთის წერილი ისწავლონ და ღმერთს დაეყრდნონ და ღმერთზე დაიმედდნენ. ესე იგი, უფალ იესო ქრისტეზე დამყარონ თავიანთი იმედი და უფალი იესო და მისი წერილი დაიყენონ თავიანთ მასწავლებლად და მქადაგებლად. სხვა მხრივ, შემიძლია თამამად თქვა, რომ დღეს მრავალი ადამიანი არის ისეთი, რომლებიც სხვადასხვა რელიგიურ ორგანიზაციებს უსმენენ, მაგრამ ბიბლიას არ სწავლობენ. და რა სარგებელი აქვთ ამ ადამიანებს? ბიბლია არის, ხო, ეხლა ბიბლია ხელმისაწვდომი არის, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ბიბლიას არ სწავლობენ. და ამ დროს საათობით უსმენენ ამა თუ იმ რელიგიური ორგანიზაციის წარმომადგენლებს და თავიანთ დროს და ასევე ფინანსებსაც ახარჯავენ ისეთ პიროვნებებს, რომლებიც ღვთის სიტყვას არ ასწავლიან, ან ასწავლიან ფრაგმენტალურად და ამავე დროს თავიანთი ცრუ სწავლების საფუარსაც უხვად ურევენ და აი ასე ატყუებენ ადამიანებს. მათ შორის არის ეს ადამიანიც თეოდორე გიგნაძეც, რომელიც თავის მსმენელ ადამიანებს ატყუებს თავის ორგანიზაციასთან ერთად, ვინაიდან ღვთის წერილიდან ცხადად იკითხება ის, რომ უფალმა გააუქმა ძველი აღთქმის დროს დადგენილი სამღვდელო სარიტუალო სისტემა
და თვითონ უფალი გახდა მღვდელი. ხოლო ქრისტიანებს ერთობლივად უკვე გვეწოდება სამეფო სამღვდელოება. ერთობლივად ყველა ქრისტიანს ერთობლივად გვეწოდება სამეფო სამღვდელოება. ძალიან მკაფიოდ არის განმარტებული ბიბლიაში ებრაელთა მიმართ მიწერილ წერილში ის, რომ უფალმა იესომ გააუქმა ის ძველი აღთქმაც და მათ შორის ის ადამიანური მღვდლობა. იერუსალიმელ მღვდელთა სამსახური უფალმა იესომ გააუქმა. სატაძრო სამსახური და იერუსალიმელ აარონიან მღვდელთა სამსახური. იგივე ლევიან მღვდელთა სამსახური უფალმა იესომ გააუქმა. ეხლა ვინც მე მისმენთ, თქვენგან თუ არიან იცეთები, რომლებსაც ეს პირველად გესმით, მაშინ არ დაბრკოლდეთ, არამედ გამხნევდით და თქვენ თვითონვე მთელი ბიბლია პირველი ფურცლიდან ბოლო ფურცლის ჩათვლით წაიკითხეთ და ისწავლეთ და ამ ყოველივეს თქვენ თვითონვე ბიბლიიდან შესანიშნავად ისწავლით, თუკი თქვენ გენდომებად და უფლის მიმართ გულწრფელნი ხართ და გსურთ სიმართლე გაიგოთ, არ დაიზაროთ და ბიბლია ისწავლეთ სრულად და არა ფრაგმენტებით. აქა-იქ ამოკითხულებით ბიბლიას თქვენ ვერ ისწავლით. ასე რომ არ აღმოჩნდეთ ეშმაკის მახეში, ან ეშმაკის მახიდან რომ თავი დააღწიოთ, ამისათვის ღვთის წმინდა წერილი უნდა ისწავლოთ და ღმერთს უნდა მოусმინოთ, ყური უნდა უგდოთ, ეს უნდა ღმერთის წერილი წაიკითხოთ და რწმენა აი აქედან მიიღოთ, ვინაიდან თვითონ ბიბლიაშივე არის დაწერილი, რომ რწმენა მოდის ქრისტეს სიტყვის მოსმენისაგან. დააგვირდით ამას, ეს არის რომაელთა მიმართ წერილის მე-10 თავის მე-17 მუხლი. ამრიგად რწმენა სმენისაგან, ხოლო სმენა ქრისტეს სიტყვისაგან. აიყურეთ, ქრისტეს სიტყვისაგან მოდის რწმენა. ქრისტეს სიტყვები კი დღევანდელობაში ამ ბიბლიაში, ქრისტეს ბიბლიაში არის დაწერილი. და აქ უფალი არ ამბობს იმას, რომ რწმენა მოდის სხვადასხვა რიტუალებიდან, ტაძრებიდან, ხატებიდან, მღვდლებიდან და ვიღაცეებიდან, არა, რწმენა სმენისაგან, ხოლო სმენა ქრისტეს სიტყვისაგან და აქ კონტექსტშიც დაწერილი არის, რატომ ამბობს ამას პავლე მოციქული. აიღურეთ. ხო. საიდან წავიკითხო? ხო, მოდით აი აქედან წავიკითხავ. ძმანო, კეთილმოსურნეობა, ბოდიში ესე. ხო. ძმანო, კეთილმოსურნეობა ჩემი გულისა და ჩემი ვედრება ღვთის მიმართ ისრაელის ხსნისათვის არის. ვუმოწმებ მათ, ესე იგი აქ პავლე მოციქული საუბრობს იმ ებრაელებზე, რომლებსაც ჯერჯერობით არ სწამდათ უფლისა და აი ამიტომაც წერს, რომ ძმანოვო, კეთილმოსურნეობა ჩემი გულისა და ჩემი ვედრება ღვთის მიმართ ისრაელის ხსნისათვის არის. ვუმოწმებ მათ, რომ აქვთ საღმრთო შური, მაგრამ უცოდნელად, ვინაიდან რა კი არ იცოდნენ სიმართლე ღვთისა და თავიანთი სიმართლის დამტკიცებას ცდილობდნენ, ღვთის სიმართლეს არ დაემორჩილნენ, რადგანაც რჯულის დასასრული ქრისტეა ყოველი მორწმუნის გასამართლებლად. მოსე წერს რჯულის სიმართლეზე. კაცი, რომელიც აღასრულებს რჯულს, მისი წყალობით ცხონდება.
ხოლო რწმენის სიმართლე ამბობს, ნუ იტყვი გულში ვინ ავაზეცად, ესე იგი ქრისტეს ჩამოსაყვანად, ან და ვინ ჩავაუფსკრულში, ესე იგი ქრისტეს მკვდრედით ამოსაყვანად. მაგრამ რას ამბობს? ახლოა შენთან სიტყვა შენს ბაგეზეა და შენს გულში. ესაა სიტყვა, რომელსაც ჩვენ ვქადაგებთ. რადგან თუ შენი ბაგეებით უფლად აღიარებ იესოს და გულით გწამს, რომ ღმერთმა აღადგინა იგი მკვდრეთით, ცხონდები. ვინაიდან გულით ასწამთ სიმართლისათვის, ბაგით კი აღიარებენ ცხონებისათვის. რადგანაც წერილი ამბობს, არ შერცხვება მისი რომელიმე მორწმუნე. ვინაიდან არ არის განსხვავება იუდეველსა და ბერძენს შორის, რაკიღა ერთია ყველას უფალი, ეგზომ გულუხი ყველა მისი მხმობელისადმი, რადგანაც უფლის სახელის ყველა მხმობელი ცხონდება. მაგრამ როგორ უხმონ მას, ვინც არ ირწმუნეს, როგორ ირწმუნონ, ვინც არ სმენიათ, ან როგორ ისმინონ უკადაგებლად და როგორ იქადაგონ თუგი არ წარიგზავნებიან, როგორც დაიწერა. რა მშვენიერნი არიან სიკეთის მახარებელთა ფეხნი. მაგრამ ყველამ როდი ისმინა სახარება, რადგან ესაია ამბობს, უფალო, ვინ ირწმუნა, რაც ჩვენგან ისმინეს? ამრიგად რწმენა სმენისაგან, ხოლო სმენა ქრისტეს სიტყვისაგან. მაგრამ მე ვამბობ, ნუ თუ ვერ ისმინეს, პირიქით, მთელ დედამიწაზე გაისმა მათი ხმა და ქვეყნიერებას კიდით კიდემდე უწია მათმა სიტყვამ. კვლავ ვამბობ, ნუ თუ ვერ შეიცნო ისრაელმა, ეხლა აქ აღარ გავაგრძელებ, დავამთავრებ აი ამით წაკითხვას. სახარება, ქრისტეს სახარება დღეს დაწერილი არის აგერ ბიბლიაში და შეგიძლიათ მთელი ბიბლია ისწავლოთ და თვითონ უფალი შესანიშნავად გაგაგებინებთ, რა არის ეს სახარება, როგორ უნდა გადარჩეთ, როგორ უნდა გათავისუფლდეთ ცოდვისგან, როგორ უნდა განიწმინდოთ, რას გვიქადაგებს თვითონ უფალი, რომ იგი მოკვდა ჩვენი ცოდვებისათვის, მესამე დღეს აღდგა მკვდრეთით და ვინც იესო ქრისტეს ირწმუნებს, იგი მართლაც გათავისუფლდება ცოდვისგან, ხოლო ვინც არ ირწმუნებს და უარს იტყვის გამოხსნაზე, ქრისტეს მიერ გამოხსნაზე და ქრისტეს მსხვერპლს არ აღიარებს და უფალს მადლს არ შესწირავს, მადლობას არ ეტყვის, ამ შემთხვევაში მას თავისი ცოდვები თვითონვე დარჩება და ღვთის რისხვა დაატყდება თავს. ხოლო ვინც იესო ქრისტეს სწავლებას ირწმუნებს, მას მიეტევება ცოდვები იესო ქრისტეს სახელით და ღმერთთან მშვიდობაში შევა და ღმერთსა და მას შორის მტრობა გაუქმდება და ღვთის სასუფეველში შევა, იმით რომ იგი ირწმუნებს იესო ქრისტეს სწავლებას და დღევანდელობაში ქრისტეს სწავლება დაწერილი არის ბიბლიაში, ასე რომ თქვენი თავი ჩააბარეთ სულების ნამდვილ ზედამხედველს ეპისკოპოს უფალს იესო ქრისტეს და ნუ ენდობით ცრუ მარქვია რელიგიურ ორგანიზაციებს და სხვადასხვა მათ ცრუ მარქვია სიცრუის მქადაგებლებს, რომლებიც ზედაპირულად თუ შევხედავთ, შეიძლება ქრისტეს ახსენებდნენ, ქრისტეს სწავლებიდან სხვადასხვა ფრაგმენტებს საუბრობდნენ, მაგრამ ამავე დროს თავისი ცრუ მოძღვრების საფუარს ურევენ, ისე რომ არც კი რცხვენიათ მათ და აი ასე გატყუებენ თქვენს და მათ შორის არის ეს თეოდორე გიგნაძეც. ნუ გეგონებათ, რომ ეს კაცი არის რაღაცა ისეთი თქვენი მოსიყვარულე და აი თქვენი გადარჩენა უნდა და რაღაცა.
ასე ნუიფიქრებთ. არა იმიტომ რომ შეიძლება მას მართლა არ უნდოდეს და რაღაცა პირიქით სულ არ აინტერესებდეს მას თქვენ გადარჩებით თუ არ გადარჩებით თქვათ. ამაზე არ არის აქ ლაპარაკი, ვინ გულწრფელად საუბრობს და ვინ არა გულწრფელად. თავარი არის ის, ვინ საუბრობს სწორად და ვინ არასწორად. თორემ ახლა სხვა შემთხვევაში თეოდორე გიგნაძეს რომ სჯეროდეს იმისა, რომ სწორად საუბრობს და სწორად იქცევა, ხო ვთქვათ, და რომ სჯეროდეს იმისა, რომ თქვენ სიკეთეს გიკეთებთ, ამ შემთხვევაში თქვენ მაინც ვალდებულები ხართ, რომ ღვთის წერილი ისწავლოთ და მისი საუბრები გადაამოწმოთ და არ იყოთ ასე ბრმად მინდობილი ამა თუ იმ ადამიანებზე, იმიტომ რომ თქვენ ღმერთმა გაგაჩინათ. და თეოდორე გიგნაძეს თქვენ არ გაუჩენიხართ. თეოდორე გიგნაძეც თქვენივე მსგავსი ადამიანია, თქვენივე მსგავსი მოკვდავია. და ამ შემთხვევაში თეოდორე გიგნაძის შემოსავლის წყარო არის მატერიალური შემოსავლის წყარო, ეს ცხადია, რომ არის ეს საპატრიარქოს ორგანიზაცია და თქვენ აფინანსებთ მას. მაგრამ სინამდვილეში თქვენ ვერ ძღებით და აგერ გადაკიდებული არის საქართველოს მოსახლეობა ერთმანეთზე, იქით ქოცები, ნაცები, დაარქვეს ერთმანეთს რაღაცა სახელები, იქით ქართული იდეაო, იქით ქართველთა დიდი გაერთიანებაო და არიან ერთმანეთის დაჭმაში, როგორ აი ვინც აკვირდებით საქართველოში რაც ხდება, რაც საპატრიარქოს ორგანიზაცია გაიზარდა და გაიბერა და ეს მთელი პოლიტიკური ორგანიზაციები და მათი მსმენელებიც საპატრიარქოს ორგანიზაციის მრევლად თვლიან თავს. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც, თუ ყველა არა ზოგი მაინც, ასევე ქართული ოცნების წარმომადგენლებიც და კიდე სხვა პოლიტიკური თუ სხვა სახის გაერთიანებები აი დღეს ახლა უფრო ახლად ვითომ და გამომცხრები რო არიან, მაგრამ მათ თავიანთი ძირები აქვთ. ეს არის ქართველთა დიდი გაერთიანება რომ უწოდეს, ხო? ხო და ყველანი ესენი საპატრიარქოს ორგანიზაციის მრევლნი არიან. თვითონ ეს ამათი ლიდერები ოფიციალურად აი ჩვენ რასაც გვაჩვენებენ და ახლა სხვა მხრივ ბატონ დემურ გიორხელიძეს მართლა ჟერა თუ არა საპატრიარქოს ორგანიზაციისა, ეს ახლა მან დაფიქრდეს და თვითონ ეცოდინება ეს და ასევე მით უმეტეს ბატონ ბიძინა ივანიშვილს მართლა ჟერა თუ არა საპატრიარქოს ორგანიზაციის ან ბატონ მიხეილ სააკაშვილს ჭამენ ესენი ერთმანეთს და თავიანთ მსმენელებსაც აჭმევინებენ ერთმანეთს. აი ეს არის ამ საპატრიარქოს ორგანიზაციის ნაყოფი. ასე რომ არც ასეთი პოლიტიკოსები არიან სანდოები და არც ამათ მიერ დაფინანსებული და წახალისებული საპატრიარქოს ორგანიზაცია. ასე რომ არ გირჩევთ ამათ იმედზე ყოფნას, არამედ ღმერთზე, უფალ იესო ქრისტეზე და მის სიტყვაზე დაიმედდით, მისი სწავლება ისწავლეთ, მისგან განისწავლეთ. ნახეთ 145 ფსალმონში რა არის დაწერილი. პოლიტიკოსებსაც შეიძლება მიუსადაგოთ იმ სხვადასხვა მმართველებს, ასე ვთქვათ, და მოდით აბა ამ ადგილს ამ ფსალმონს წავიკითხავ. ადიდეთ უფალი, ადიდე სულო ჩემო უფალი. ვადიდებ უფალს მთელი სიცოცხლე, უგალობებ ჩემს ღმერთს, ვიდრე ვარსებობ. იმედს ნუ დაამყარებთ მთავრებზე, ადამის ძეზე, რომელსაც არ შეუძლია შველა. ამოუვა სული, დაუბრუნდება თავის მიწას, იმ დღეს გაქრება მისი ფიქრები. აქ ორიგინალში დაწერილი არის ისეთი სიტყვა, რომელიც
ნიშნავს უფრო ჩანაფიქრებს, განზრახვებს, გეგმებს. ხო ეს განმარტებისთვის. ნეტარ არს, ვისიც შემწია ღმერთი იაკობისა, ვინც დაიმედებულია უფალ ღმერთზე, რომელმაც შექმნა ცადა მიწა, სხვა და ყოველივე რაც მათშია, რომელიც იცავს ჭეშმარიტ ერს უკუნისამდე. იქმნს სიმართლეს ჩაგრულთათვის, აძლევს პურს დამშეულებს, უფალი ათავისუფლებს ბორკილ გაყრილებს, უფალი თვალს უხელს ბრმებს, უფალი მართავს წელმოდრეკილებს, უფალს უყვარს მართალნი. უფალი იცავს შემოხიზნულებს, ობოლსა და ქვრივს გაამხნევებს და ბოროტთა გზას გაამრუდებს. იმეფებს უფალი უკუნისამდე, შენი ღმერთი სიონო თაობებში. ადიდეთ უფალი.